არის არადამიანური და ფიქსები შემოხავი მოყოლის სხვერკლი. ამის შესახებ საზოგადოება ინფორმირებულია და საკუთარი თვალით აქვს ნანახი. თუმცა ეს მდგომარეობა არ დასრულებულა. მას ჭირდება დღეს სათანადო სამედიცინო დახმარება, რომლის მიღებასაც საჯანმრთელობის დაწესებულებაში ვერ ახერხებს. მივიჩნევთ, რომ ეს არის არადამიანური და ფიქსები შემოხავი მოყოლის გაგრძელება, ანუ მისადმი ესეთი მოყოლა არის განძობადი ხასიათი. მიხეილ სააკაშვილი თვლის, რომ მნიშვნელოვანი იქნება მის საქმეზე შეიქმნას პარლამენტში დროებითი საგამოძიებო კომისია, რომელიც შეისწავლის მის მიმართ არაადამიანური და ფიქსები შემოხავი მოპყრობის ფაქტს და მათ შორის იმ თანამდებობის პირთა პასუხისმგებლობის საკითხს დააყენებს, რომლებიც ამ პროცესში იყვნენ ჩართულები. მიხეილ სააკაშვილის ინიციატივა მისაღებია ნაციონალური მოძრაობისთვის. საბოლოო გადაწყვეტილებას ექს-პრეზიდენტის თანაგუნდელები პარტიაში კონსულტაციების გავლის შემდეგ მიიღებენ. ჩვენ ვიცით, რომ ცივილიზებული სამყარო შეთანხმდა იმაზე, რომ ის, რაც პრეზიდენტ სააკაშვილის მიმართ იყო განხორციელებული, იყო წამება და არა ადამიანური მოპყრობა. შესაბამისად, საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის შექმნასთან დაკავშირებით პარტიაში მიიღება გადაწყვეტილება, რომელმაც უნდა უზრუნველყოს მათ შორის საპარლამენტო დონეზე ამ ყველაფრის გამოაშკარავება და სხვა ასე ვთქვათ, საერთაშორისო სასამართლოსთვის ამის გამოყენება. მიხეილ სააკაშვილის ულტიმატუმი მიუღებელია მმართველი გუნდისთვის. ქართულ ოცნებაში ირწმუნებიან, რომ მსჯავრდებული მესამე პრეზიდენტის უფლებები დაცულია. არის მოთხოვნა ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, მათი ფორმალური თუ არაფორმალური ლიდერების მხრიდან, რომ პრაქტიკულად ცალკე ახალი განსხვავებული და ერთკაცზე მორგებული პატიმრობის კოდექსი იქნას დაწერილი, შექმნილი, ან უბრალოდ ყოველგვარი კანონის შექმნის გარეშე უკანონოდ რაღაც პრივილეგიებით ისარგებლოს ერთმა ადამიანმა. ეს არ არის სწორი მოთხოვნა. შესაბამისად ვფიქრობთ, რომ უმჯობესია ისე როგორც ყველამ ამ ადამიანებმაც შეეცადონ, რომ საკუთარი ასე ვთქვათ სამართლებრივი მდგომარეობა და მდგომარეობა, რომელშიც იმყოფებიან, შეუსაბამონ მოქმედ კანონმდებლობით დადგენილ წესებს. გორის სამხედრო ჰოსპიტალში მკურნალობის შემდეგ რუსთავის მე-12 სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში მიხეილ სააკაშვილი 30 დეკემბერს გადაიყვანეს. ადვოკატები ვარაუდობენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ ექს-პრეზიდენტის შიმშილობას ისევ დაიწყებს, პროტესტის ეს ფორმა მძიმე შედეგით დასრულდება. ნაციონალური მოძრაობის ოფისში 13-დღიანი შიმშილობა შეწყდა. შესაბამისი თხოვნით მოშიმშილებს მესამე პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა 2 დღის წინ მიმართა. შიმშილობის შეწყვეტის შემდეგ ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ, რომ პროტესტი სხვადასხვა ფორმით მაინც გაგრძელდება. ამბობენ, რომ ერთობას და ოპოზიციური ფლანგიდან ბრძოლას ალტერნატივა არ აქვს. მნიშვნელოვანია, რომ პარტიას ექნება გეგმა, რომელიც გულისხმობს საპროტესტო აქციებს და ეს აუცილებლად იქნება საჯარო და საზოგადოებისთვის ცნობილი უახლოეს პერიოდში და მინდა უთხრა ხელისუფლებას და დაუპირდეს საზოგადოებას, რომ არავინ არაპირებს უსამართლობას შეეგუოს იმას, რომ ქვეყანაში პოლიტიზირებული მართლმსაჯულებაა, რომ პოლიტიკურად მოტივირებულია ის ბრალები, რაც სააკაშვილის მიმართ ხორციელდება და არა მარტო პრეზიდენტ სააკაშვილის მიმართ, ზოგადად ადამიანებს, რომლებსაც აქვთ განცდა, რომ უსამართლო ქვეყანაში ცხოვრობენ, ამისთვის აუცილებლად იბრძოლებს მთავარი ოპოზიციური პარტია ნაციონალური მოძრაობა და დარწმუნებული ვარ, რომ ამ ბრძოლაში მონაწილეობას მიიღებს მისი აღმატებულება ქართველი ხალხი. თავდასხმა პოლიტიკური მოტივით, მას შემდეგ რაც გიორგი გახარიას პარტიის წევრს და მის არასრულწლოვან შვილს თავს დაესხნენ პარტიამ საქართველოსთვის, საგანგებო განცხადება გავრცელა. ექს-პრემიერის პარტია მოუწოდებს ხელისუფლებას თავდასხმის ფაქტი დროულად გამოიძიოს. შემთხვევა სოფელ კოქში სასაფლაოს მიმდებარე ტერიტორიაზე რამდენიმე დღის წინ მოხდა. მალხას თორიას და მის არასრულწლოვან შვილს ფიზიკურად 8 ადამიანი გაუსწორდა, მათგან 2 თავდამსხმელი შეიარაღებული იყო. თორია მომხდარს პოლიტიკურ ანგარიშწორებას უწოდებს. ფაქტს ნაციონალური მოძრაობის წევრი ანა წითლიძეც ეხმაურება და პოლიტიკური მოტივით მუქარასა და ძალადობას გმობს. ჩემთან ერთად მანქანაში იმყოფებოდა ჩემი შვილი, არასრულწლოვანი. შევაჩერეთ ავტომანქანა სასაფლაოსთან, რამოდენიმე დღის წინ გარდაცვლილ მამის საფლავთან. ჩემს შვილს უნდა და სანთლის დანთება. რა დროსაც გაჩერდა ჩემთვის უცნობი ავტომანქანები, საიდანაც გადმოვიდა რამოდენიმე მამაკაცი და სასაფლაოს ეზოში იარაღის მუქარით მოხდა ჩვენზე ფიზიკური ძალადობა, როგორც ჩემზე, ასევე შვილზე. ვეუბნებოდი, რომ შეგეშალათ, უბრალოდ მე არა ვარ ის პიროვნება, ალბათ ვისაც თქვენ ეძებ, რაზეც მიპასუხეს, რომ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, თუ ვინ ხარ და რატომ მუშაობ და რატომ ახარ ჩვენს წინააღმდეგ.
რა ვერ დააოკდიო. ერთდროულად, როდესაც ჩემზე ხდებოდა ფიზიკური ძალადობა, ამავდროულად მოხდა ავტომანქანის საბურავების დაჭრა, ოთხივე საბურავის. პოლიტიკური შურისძიება განსხვავებულ პოლიტიკურ პოზიციებზე, ეს არის ქართული ოცნების ხელწერა, შესაბამისად ამ აღნიშნულ ძალადობაზეც, რომელიც განხორციელდა 200 წინააღმდეგ, პასუხისმგებლობა მთლიანად ეკისრება ხელისუფლებას. ქართული ოცნება, რომელსაც არა აქვს ახლა უმრავლესობა ზუგდიდის საპრებულოში და არის პოლიტიკურ კრიზისში, ყველანაირი ხერხებით, მათ შორის ძალადობით, მათ შორის მოსყიდვით, ცდილობს, რომ შეცვალოს პოლიტიკური სიტუაცია საპრებულოში თავის სასარგებლოდ. აღნიშნული ფაქტი უნდა იქნეს დაუყოვნებლივ გამოძიებული. ის ყოველდ გაუმართლებელი ძალადობის ფაქტი, რომელიც მოხდა ბატონი თორიას და მისი არასრულწლოვანი შვილის წინააღმდეგ, იქნება კიდევ ერთი მკაფიო სიგნალი გახარიას გუნდისთვის, რომ არ შეიძლება არანაირი ძალადობის გამართლება. კვლელობა საბერძნეთში. საქართველოს მოქალაქე ცოლშვილის თვალწინ ცეცხლსასროლი იარაღით მოკლეს. შემთხვევა 1 იანვარს საღამოს მოხდა. მოკლული 51 წლის შოთიკო თევდორაძეა. ირკვევა, რომ მას თავს მაშინ დაესხნენ, როცა ის სახლში ოჯახთან ერთად ბრუნდებოდა. ბერძნული მედია მკვლელობის მოტივად ქურდული გავლენების განაწილებას ასახელებს. 51 წლის შოთა თევდორაძე წარმოშობით ქუთაისელია. ის საბერძნეთში ოჯახთან ერთად წლების წინ წავიდა. ქუთაისის სახლში ამ დროისთვის გარდაცვლილის დედა იმყოფება, რომელიც მედიასთან არ საუბრობს. ბერძნული მედიის ცნობით თავდამსხველების ვინაობა უცნობია. წინასწარი ინფორმაციით გამოძიება ანგარიშსწორების მუხლით დაიწყო. ადამიანური მასში ჩარჩოში ეტევა, ვინც არ უნდა ყოფილიყო დაუშვათ. მით უმეტეს რომ შოდიკოა ძალიან კაი ბიჭი. ძალიან კაი პიროვნება, არ მაინტერესებს მე ზოგადად ჩემცხოვრებაშიც. ვის რა ცხოვრების წესი აქვს, ვინ როგორ ცხოვრობს, ვინ ეს არაა ჩემი საქმე. მე ინტერესდება პიროვნული იმით. თუნდაც ურჩხული ყოფილიყო. შვილის გვერდით მამას რომ მოკლა 5 წლის ბავშვის გვერდით იმ ბავშვმა როგორ უნდა იცხოვროს არ ვიცნობდი მაგრამ მე ვიცი გადმოცემიდან რომ ძალიან კარგი ბიჭი იყო და კარგი დედის შვილი მე ეს ვიცი მარტო რა შეიძლება გამოხდარიყო ნუ მე რა ვიცი ახლა მაგათ ჩობის რა მაგრამ ეს იყო ძალიან სამართლიანი ბიჭი როგორც მე ვიცი სამი სამყაროს წარმომადგენელი როგორ არ არის კაცო მაგი ვინ თქვა გენაცვალე მაგრამ იმას რასაც აბრალებენ რომ თითქოს ნარკოტიკი რაღაცა მაგი გამორიცხულია მაგის მაგპიროვნებიდან ხელისუფლების მიერ დაანონსებული ეკონომიკური ზრდის ფონზე საქართველოში ცხოვრება ყოველთვიურად ძვირდება. ყველა კატეგორიაში გაძვირებულ ფასებს საქსტატის დღეს გამოქვეყნებული ციფრებიც ადასტურებს. 2021 წლის დეკემბერში წლიური ინფლაციის დონემ 13.9% მიაღწია. როგორც საქსტატის მიერ გამოქვეყნებულ ანგარიშია ნათქვამი, დეკემბერში წინა თვესთან შედარებით ფასები 0.3%-ითა გაზრდილი. ფასები თევზეულზე 2.3%-ით გაიზარდა. ძეზე ყველზე და კვერცხზე 1.9%-ით, ბოსტნეულზე 1.8%-ით, ზეძე და ცხიმზე კი 0.9%-ით. მოსახლეობის დიდი ნაწილი მომატებული ფასების გამო ძუხს. ამბობენ, რომ ხელისუფლების უმოქმედობის გამო უიმედობის გარცდა აქვთ. ჩვეთავრობას ხوار გაუძვირდა. რას ძეძებენ ხალხს, ფეხებზე არ კიდია მაგათ ხალხი. არავის არაფერი არა, გაძვირებულია ყველაფერი და სამუშაოები არა გვაქვს და ვართ ეგრე. წინა თავრობაში კიდე ვიყენებდით რაღაც. ამ თავრობაში ვარ საერთოდ არაფერი შეერი ჩაგხოცეს. რა ენაღლება კალაძეს რა, ფეხებზე არ კიდია. თვითონ ხო აქ 10 მანგანა და თავისთავად მილიონი აჩკები ხო უკეთია. ფეხები არ კიდია, გამოვალთ. ყველა უნდა გამოვიდეთ. ადრე თუ დაუშვათ ხორცი, შეიძლება 2-3 კილოგრამი შემეძინა. ეხლა ნაკლები. ამფეტებს ხო რაფასები ადევს და აი მერიდებოდა, მაგრამ 200-300 გრამობით შევიძინე. შეიძლება გაძვირდეს რაღაცა 5 თეთრი, მაქსიმუმ 10 თეთრით. მაგრამ გაორმაგდეს, ეს საშინელება. ამას ეგრეთ წოდებული ჩინოვნიკები თავიანთი ანაზღაურების მიხედვით ქმნიან და ყველას ხომ არა აქვს არა მაღალი შემოსავალი. კარგი იქნება რომ მიიღონ, გაითვალისწინონ ადამიანების ყოფიერება. თუ წინას ახსნა რა ზოგადად გაძვირდა, მაგრამ დაქნა თავა ესეა. არაფერი კარგი კიდევ როიცოდეთ, არაფერი კარგი არ იქნება. კიდე ვარესობა და ვარესობას უნდა მოველოდოთ ხალხს. რომ არ შევეგუები და პროტესტ გამოვხატავ, მივახწევ რამე ეს. სიძვირის მხრივ უარესობისკენ, ეკონომიური მდგომარეობით უარესობისკენ. წინა ხალხს ახაცოთ კი არა?
2020 წლიდან უკვე საგრძნობლად გაიზარდა ფასები. 2019-ში მუშაობა დაიწყო, შედარებით ნაკლები ფასები იყო. 2020-ში ხელფასზე დაეწყო ძალიან საგრძნობლად. ძალიან მომატებულია, გაუსაძესია პირდაპირ. პროდუქტს ვერ იყიდი იმდეს, რამდესაც ადრე ვყიდულობდი, არც მაშინ არ იყო ბევრი, მაგრამ რა შედარებაა, საშინელება ხდება. ბევრი რამე არ მქონდა, რაც ახალ წელს ვაკეთებდი და მქონდა. ეხა მაგის საშუალება აღარა გვაქვს. ჩვენ პენსიონერებს რა გვეშველება? ყველას ღმერთმა ხელი მოუმართოს და პენსიონერი პურსაც რო ვერ იყიდის, რანაირად უნდა ვიცხოვროთ, მე არ ვიცი. საქართველოში კორონავირუსის ახალი ვარიანტის ომიკრონის შემთხვევების რაოდენობა იზრდება. ლაბორატორიულად ომიკრონის 147 შემთხვევა დადასტურებული. ეპიდემიოლოგები ვარაუდობენ, რომ ქვეყანაში ახალი შტამი უფრო მძლავრად ცირკულირებს და ის მალე ჩაანაცვლებს დელტა შტამს. ეპიდემიოლოგები იანვრის პირველ ორ კვირაში შემთხვევების განსაკუთრებულ ზრდას ელიან, თუმცა ამბობენ, რომ ჯერჯერობით ომიკრონის შტამის გავრცელება არ არის საშიში და მარტივად მიმდინარეობს. სწრაფი გავრცელების მახასიათებლის გამო ეპიდემიოლოგები მიიჩნევენ, რომ ერთადერთი რეკომენდაცია, რითაც საზოგადოება ომიკრონის შტამს უნდა ებრძოლოს, ვაქცინაცია. ომიკრონის შტამის გავრცელება არ არის იმდენად საშიში, რა თვალსაზრით გავრცელებადია, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია უფრო შვიდად ვიყეთ, რადგან ქვეყანამ გაუძლო უფრო მეტ დიდ ეპიდემიას და პანდემიას. კარგია ის, რომ ის მუტაცია, რომელიც განიცადა COVID-მა, აი ამ გავრცელებასთან დაკავშირებით კი გავრცელებადია, მაგრამ ნაკლები გართულებებით. ეს კარგია, მაგრამ ამის ასეთი დასკვნის გაკეთება, მე ვფიქრობ, რომ ნაადრევი. ამის გარეშე გადარჩენა არ არსებობს. და უნდა ვიცოდეთ, ყველამ ორსული იქნება ეს, თუ არაორსული იქნება, ვაქცინაცია აუცილებელია. ჩემთვის იყო საოცრად დიდი, როგორ გითხრათ, შოკი, როდესაც გუშინ ჩემს უახლოეს საზოგადოებაში ნახე, რომ თურმე ოჯახი არ არის აცრილი. ეს ჩამანი გამოიწვია ჩემს დიდი შოკი, იმიტომ რომ სხვანაირად წარმოუდგენელია, რომ ჩვენ გადავრჩეთ. რაც შეეხება ეპიდ ვითარებას, ბოლო 24 საათში კორონავირუსით კიდევ 37 პაციენტი გარდაიცვალა. პანდემიის გავრცელებიდან დღემდე ვირუს ჯამში თითქმის 14000 ადამიანი ემსხვერპლა. გასულ დღეღამეში 15000-ზე მეტი ტესტი ჩატარდა და ინფიცირების 953 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. ახალი წლის ღამე ინციდენტები დასრულდა საქართველოს 27 მოქალაქისთვის. მათ პიროტექნიკის გამოყენებისას სხვადასხვა დაზიანება მიიღეს. აქედან 8 ადამიანი თბილისში დაშავდა, მათ შორის ერთი არასრულწლოვანი. 6 ადამიანი კლინიკაში სხეულის სხვადასხვა დაზიანებით გადაიყვანეს. რაც შეეხება რეგიონებს, რეგიონებში პიროტექნიკის დაზიანების 19 შემთხვევა დაფიქსირდა. 13 ადამიანი კლინიკაში გადაიყვანეს. დამწრობის ცენტრში პიროტექნიკის გამოყენების შედეგად დაშავებული 2 არასრულწლოვანია მოთავსებული. მათ სახის და ხელის მტევნების დამწრობა აღენიშნებათ. ხალხის ადგომასთან დღემდე 30 პაციენტი მოაკითხა დამწრობისაც. აქედან 2 ქონდა შეიძლება სერიოზული შემთხვევა, 8-9 წლის ბავშვები ამწუთასაც წვანან სტაციონარში, მათ აქვს მიღებული დაწყება მტევნებზე და სახისარეში, მათ მდგომარეობა არის სტაბილური, დანარჩენი გაეწერენ ამბულატორულად, შედარებით სერიოზული შემთხვევები საბედნიეროდ არ ქონია. დაახლოებით 9 არის ბავშვი, არასრულწლოვანი, 9 არის მოზრდილი ამ სტატისტიკით. მორჩილესაც თხოვ მოსახლეობას, რომ კიდე ერთხელ მოერიდონ მაქსიმალურად პიროტექნიკის გამოყენებას. საჯარო სექტორში 10 იანვრამდე უქმე დღეებია გამოცხადებული. შესაბამისი გადაწყვეტილება საკოორდინაციო საბჭომ გასულ კვირას მიიღო. როგორც საბჭოში თქვეს, კერძო სექტორს შეუძლია თავად მიიღოს გადაწყვეტილება 10 იანვრამდე პერიოდის უქმე დღეებად გამოცხადების შესახებ. მოქალაქეებს დღიდან კვლავ მოემსახურება იუსტიციის სახლი, რომლის ფილიალები მხოლოდ 7 იანვარს შობის დღესასწაულზე არ იმუშავებენ. დღიდან მუშაობას განაახლებს და მხოლოდ 7 იანვარს არ იმუშავებენ პენიტენციური დაწესებულების საზოგადოებრივი მისაღებები. ასევე 10 იანვრამდე არ იმუშავებს საპატრულო პოლიციის ერთიანი მომსახურების თბილისის სერვის ცენტრი. რაც შეეხება სკოლებს, არდადეგები 29 დეკემბრიდან 17 იანვრის ჩათვლით არის გამოცხადებული.
ჩვენ დაუპირდეთ საქართველოსა და უკრაინას ნატოს მაგიდასთან ადგილს, დრო ეს პირობა შევასრულოთ. ამის შესახებ ანდერს ფონ რასმუსენი წერილში საუბრობს, რომელსაც გამოცემა პოლიტიკოში აქვეყნებს. ნატოს ყოფილი გენერალური მდივანი ითხოვს გეგმას, რომლითაც 2008 წლის ბუქარესტის სამიტის დაპირება უნდა შესრულდეს და საქართველო ნატოს წევრი გახდეს. ჩვენ დაუპირდეთ საქართველოს და უკრაინას ადგილს ნატოს მაგიდასთან და ახლა დროა მივიღოთ სამოქმედო გეგმა, რათა ჩვენი დაპირება შესრულდეს. და ერთი ცხადია, ნატოს არ შეიძლება ქონდეს ღია კარის ისეთი პოლიტიკა, როდესაც კარის კაცი პუტინია, აცხადებს ნატოს ყოფილი გენერალური მდივანი. რუსეთი უკრაინაში თუ შეიჭრება, ამერიკის შეერთებული შტატები პარტნიორებთან და მოკავშირებთან ერთად გადამწყვეტ მოქმედებებს განახორციელებს. განცხადება ჯო ბაიდენმა ვოლოდიმირ ზელენსკისთან სატელეფონო საუბრის დროს გააკეთა. ამერიკისა და უკრაინის პირველმა პირებმა დიპლომატიური ძალისხმევის მიმართ მხარდაჭერა გამოხატეს, რომელიც მომავალ კვირას შეერთებულ შტატებსა და რუსეთს შორის ორმხრივი სტრატეგიული სტაბილურობის დიალოგით დაიწყება. ბაიდენმა კიდევ ერთხელ დაადასტურა ვაშინგტონის ერთგულება უკრაინის სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის. Them and bringing them back.